მოდი ახლა ვისაუბროთ საბიუჯეტო ხაზზე, და საბიუჯეტო წრფე. სულ ვამბობ ხოლმე საბიუჯეტო ხაზს, იმიტომ რომ რაღაცნაირად უფრო მებუნებრიობა, მაგრამ საბიუჯეტო წრფე არის ტერმინი და უკვე შეგხვედრიათ დიდი ალბათობით ალგებრაში, რამე ამოცანა გექნებათ ამოხსნილი, სადაც გააქვთ გარკვეული თანხა და არის რაღაც კომბინაცია პროდუქტის, რის შეძენად შეგიძლიათ და უბრალოდ საბიუჯეტო წრფე გაჩვენებთ ყველა შესაძლო კომბინაციას იმის თუ რანაირად შეიძლება დახარჯოთ ფული. და მოდი ზუსტად ეგ გამოვიკვლიოთ ახლა. მარტივი მოდელი ავიღოთ, გვაქვს ესე იგი შემოსავალი, აღნიშნოთ white, y-ით და პირდაპირ უდრიდეს ხარჯს და ტოლი იყოს, მოდი ესე ვიზამ. ცხადია, ბევრი პროდუქტის არჩევა შეიძლება, მაგრამ რაც უფრო მეტი პროდუქტი გაქვს, მით უფრო კომპლექსური გამოდის გრაფიკი. ამიტომ ძალიან გავამარტივოთ და გქონდეს ორი შესაძლო პროდუქტი, რისი ყიდვაც შეგვიძლია და წინა ვიდეოებში როგორც ვიყენებდით ამ პროდუქტებს, ერთ-ერთი იყოს რამდენი ცალი შოკოლადის ყიდვა შეგიძლია და მეორე იყოს რამდენი კილოგრამი ხილის. ესე იგი, ფასი შოკოლადის, ხო, ანუ chocolate, ცალობით, გამრავლებული რაოდენობაზე შოკოლადის, ანუ რამდენ ცალსაც იყიდი. არის რაღაც ხარჯი, რაც წავიდა შოკოლადზე. და ამას დამატებული, მოდი სხვა ფერით ვიზამ, ეს იქნება ხილის ფასი, fruit, გამრავლებული ხილის რაოდენობაზე, კილოგრამებში და ფასის კილოგრამებში იქნება, ხო? ანუ ესე იგი, რამდენი კილოგრამი ხილი იყიდე და ფასი მაგაზე გამრავლებული არის ის ხარჯი, რაც წავიდა ხილის შეძენაში, ხო? ასეთი მარტივი შემთხვევა განვიხილოთ და ასევე მოდი დავწეროთ, რომ თქვა ჩვენი შემოსავალი, რომელიც თლიანად დავხარჯეთ, არის 20 ლარი თვეში და თქვათ ფასი არის შოკოლადის ერთი ცალი შოკოლადის ფასი არის 1 ლარი და თქვათ 1 კილოგრამი ხილის ფასი არის 2 ლარი. ახლა, იმისთვის რომ ავაგოთ გრაფიკი და ნახოთ როგორი არის საბიუჯეტო წრფე, დაგჭირდება რომ ერთ-ერთი გამოვსახოთ მეორეთი და მოდით ცოტა უფრო გამარტივებულად გადმოვწერ ამას და უფრო ნათელი იქნება, ესე იგი ეს y-ი ტოლია, შოკოლადის ფასი გამრავლებული შოკოლადის რაოდენობაზე, პლუს ამას ხილის ფასი გამრავლებული ხილის რაოდენობაზე. ახლა, მაგალითად გამოვსახოთ შოკოლადის ფასი, ანუ y ღერძზე გვექნება შოკოლადის ფასი, ხო? მაშინ, უпростоრად შოკოლადის რაოდენობა, ანუ ფასები ისედაც ცნობილია, შოკოლადის რაოდენობა გვინდა რომ გამოვსახოთ, ანუ ერთ-ერთი რაოდენობით გამოვსახავ მეორე რაოდენობას, ხო, ეგაა იდეა. და თუ არ არის ცხადი დავინახავთ რატომ გვაწყობს ეგ. ამიტომ მოდი ორივე მხარეს გამოვაკლოთ, აი ეს წევრი, ესე იგი minus PFQF ორივე მხარეს QF, რაც ესენი გავათილდება და მარცხნივ გვექნება, ესე იგი Y-ს გამოკლებული PFQF ტოლია ამის, ეგ PCQC. და ჩვენ გვაინტერესებს QC გამოსახული ამ დანარჩენი რაღაცებით, ასე რომ ახლა ორივე მხარე გავყოთ PC-ზე, ესე იგი მარცხენა მხარეც გავყოთ PC-ზე, მარჯვენა მხარეც გავყოთ PC-ზე, ესენი წავიდა. და მოდი პირიქით დავწერე, ახლა QC-ს დავწერე, რას უდრის? QC, ანუ შოკოლადის რაოდენობა, ტოლია და ამ წილადს გავყოფ ეს შეფარდებული შოკოლადის ფასთან. საინტერესო მიზეზით ყოფს სხვათა შორის ამ წილადს, ანუ ხლეჩ. და PF-ი შეფარდებული PC-სთან გამრავლებული QF-ზე. ახლა რატომ დავწერე ასე? საკმაოდ საინტერესო მიზეზი აქვს. დავუკვირდეთ თითოეულ წევრს. პირველი წევრი არის Y-ი, რაცა ჩვენი შემოსავალი, შეფარდებული შოკოლადის ფასთან. ახლა ეს ჩვენ შეგვიძლია, ამას უпростоრად შეგვიძლია დავარქვათ, ნამდვილი შემოსავალი. მოდი დავწეროთ ეს შეფარდება თავის ერთეულებიანად და რას მოგცემს ნახოთ, ესე იგი Y არის 20 ლარი თვეში, ხო? ესე იგი Y არის 20 ლარი შეფარდებული თვესთან და ეს გაყოფილი არის შოკოლადის ფასზე, რომელიც არის 1 ლარი ცალზე, ხო? ანუ ესე იგი 1 ლარი შეფარდებული ცალთან. და ახლა თუ დაუკვირდებით ამ ნამრავლს, აქ რაც ხდება, რიცხვები უბრალოდ მოგცემს 20, ხო? 20 გაყოფილი 1-ზე და ამ წილადებს თუ დაუკვირდებით, ეს არის ლარი შეფარდებული თვესთან, გამრავლებული და ეს ამობრუნდება, ხო? ცალი შეფარდებული ლართან და ლარი და ლარი ერთმანეთს გააკრობს და ერთეულში დაგვრჩება 20 ცალი შეფარდებული თვესთან, ხო? და ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ შენ ისეთი შემოსავალი გაქვს, აქ უნდა მივაწეროთ, ცალობით რადგან არის პრინციპში მიწერ არ გვინდა, ისაც ვიცით რომ შოკოლადზე ლაპარაკი, მაგრამ თქვა სხვა რამეც რომ ცალობით ყოფილიყო, მივაწერდით ცალი შოკოლადი ან ცალი რაღაც. ეს გვეუბნება, რომ ჩვენი შემოსავალი
რასაც ნიშნავს რეალურად რამდენიც არის. არის იმდენი რომ მოგვივა 20 ცალი შოკოლადი თვეში. ანუ ნაცვლად იმისა რომ რაღაც აბსტრაქტული რიცხვი იყოს ჩვენი შემოსავალი, რომელიც იმის და მიხედვით თუ რა პერიოდში ხარ შეიძლება თქვა რაღაცები გაძვირდა გაიაფთა ასე შემდეგ და ბოლომდე არ გეუბნება ინფორმაციას. რაღაც ნამდვილს მიაბამს ამ მნიშვნელობას. მაგალითად რომ განგვესაზღვრა ხილით, მაშინ იქნებოდა 20 ლარი თვეში გაყოფილი 2 ლარი კილოგრამზე, ხო? და გამოვიდოდა 10 კილოგრამი თვეში. და მაშინ ვიტყოდით რომ ჩემი შემოსავალი არის 10 კილოგრამი ხილი თვეში. ანუ იმდენი შემოსავალი მაქვს რომ აი ახლა დღესდღეობით შემიძლია ვიყიდო 10 კილოგრამი ამ თვეში. ახლა ეს მეორე ვნახოთ, მეორე რა არის? ესე იგი ეს მეორე წევრი არის ფასების შეფარდება, ხო? და მოდი ესეც დავწეროთ იგივენაირად წილადის სახით. ცოტა მარჯვნივ დავწერ. PF შეფარდებული PC-სთან ტოლია. ესე იგი PF არის 2 კილოგრამი, კერდა 2 ლარი კილოგრამთან, ხო? მრიცხველში გვექნება 2 ლარი შეფარდებული კილოგრამთან და მნიშვნელში გვექნება 1 ლარი შეფარდებული ცალთან. და ნუ ახლა ხელახლა აღარ გადავწერ წეგამაც ხო ნახეთ, უბრალოდ წილადები აყირავდება, ანუ ლარები ერთმანეთს გააქრობს და რაც გამოვა არის რომ 2 შეფარდებული ერთთან არის უბრალოდ 2 ცალი შეფარდებული კ-გ-სთან. ეს რას ნიშნავს? ეს არის ფარდობითი ფასი, ნუ ამ ორი პროდუქტის, მაგრამ რეალურად რასაც გვეუბნება, ეს არის ხილის ალტერნატიული დანახარჯი. ანუ შენ შეგიძლია 1 კილოგრამი ხილის ნაცვლად იყიდო 2 ცალი შოკოლადი. ანუ მაგაზე ატარებს ინფორმაციას უბრალოდ, ანუ ფარდობითი ფასი არის ამ ორი პროდუქტის. ესე იგი, საინტერესო რაღაცები გამოჩნდა აქ, ხო? ანუ ორი საინტერესო წევრი. მაგრამ ახლა ამათ თუ რიცხვებში გადავწერთ, მაშინ QC ტოლია, უკვე ზუსტი რიცხვები ჩავსვათ, ხო? ნახეთ რომ Y ყოფილი PC-ზე იყო 20, ერთეულებს აღარ მივაწერ. უბრალოდ გრაფიკის აგება გვინდა და ეს იყო 2, ამიტომ ამას გამოვაკლდება, ესე იგი -2-ჯერ QF. მოდი მას კიდევ უფრო ქვემოთ ჩამოვწერ. შუაში ადგილი დავტოვე იმისთვის რომ ამეგო გრაფიკი. კარგი იქნებოდა ჯერ ცოტათი ამეგო და უკეთ მეცოდინებოდა სად შემეძლო რისი დაწერა, მაგრამ არ აღმოუჩნდი ეგეთი წინდახედული. ესე იგი, როგორც თქვით, აქეთ გადავზომეთ შოკოლადის რაოდენობა, აქეთ გადავზომეთ ხილის რაოდენობა და მოდი ახლა ესეთი რაღაც გავაკეთოთ. აშკარად ჩანს რომ თუ საერთოდ არ ვიყიდე ხილს, მაშინ შეუძლება მივიყიდო 20 ცალი შოკოლადი, ასე რომ მოდი მაქსიმუმი გქონდეს აი აქ, ეს იყოს 20 ცალი შოკოლადი. მაშინ აქ გვექნება 10. აქ არის 0 და პირიქით შეიძლება ვიყიდოთ 10 კილოგრამი ხილი და მაშინ შოკოლადის ყიდვა საერთოდ არ გამოგდის, ასე რომ სადღაც აქ გვექნება, ესე იგი 10, აქ უკვე კილოგრამებით ვზომავთ, ხო? და რეალურად ნებისმიერი კომბინაცია ამ ორ წერტილს შორის არის შესაძლებელი. ანუ რა თქმა უნდა, უფრო მცირე რაოდენობებით შეძენა რომ შეგვეძლოს ამ პროდუქტების და არა თქვა ცალობით და კილოგრამებით, მაშინ აბსოლუტურად ყველა წერტილს ავითვისებდით, მაგრამ მაგას რომ თავი დავანებოთ, აი მარტივად რომ შევხედოთ, ნებისმიერ შემთხვევაში როცა ვთქვათ, დათმობ 2 ცალ შოკოლადს, შეიძლება რომ შეიძინო 1 კილოგრამი ხილი. ხო? ისევ კიდევ 2 შოკოლადი თუ დათმე, კიდევ 1 კილოგრამით მეტი ხილის შეძენა შეგიძლია. რა თქმა უნდა, ეს რომ კილოგრამის ნაცვლად გრამობით იყოს, ან უბრალოდ ორივე იყოს ისეთი პროდუქტი, რომ გაცილებით მცირე რაოდენობებით შეგეძლო შეძენა, მაშინ კიდევ უფრო წვრილ-წვრილად შეიძლება და ამის გარჩევა. ასევე რეალურად ამ ცალობით და კილოგრამობით გაყიდულ პროდუქტზე შეგიძლია იგივენაირად იმსჯელო, ოღონდ თუ ბევრი თვის საშუალოს დათვლი, ხო? ანუ შეიძლება რომ თვეში ყიდულობდეს საშუალოდ 2.5 შოკოლადს, მიუხედავად იმისა, რომ 2.5 შოკოლადს არასდროს არ ყიდულობ. ამ ხაზს გარეთ ნებისმიერი წერტილი გრაფიკზე არის უბრალოდ მიუღწეველი წერტილი, ხო? ანუ ეს ხაზი შეიცავს ყველა კომბინაციას, რომელიც შეგიძლია ამ ორი პროდუქტის ყველა კომბინაციას, რომელიც შეგიძლია შენი შემოსავლით რომ შეიძინო. ამ ხაზს შიგნით წერტილი აღნიშნავს ისეთ ვითარებას, როცა ესეთი კომბინაციას შეგიძლია შეიძინო, უბრალოდ ფული მოგრჩება. და ამ ხაზზე თუ ხარ, უბრალოდ ისეთ ვითარებას განიხილავ, სადაც ზუსტად დახარჯა შენი შემოსავალი და რაღაც კომბინაცია შეიძინე ამ ორი პროდუქტის.